ხები მტკივა. 4 წლის ულამაზესი ანა მარია ძალიან შეჭირვებული ოჯახის შვილი, ცხარე ცრემლებს ხვლის, როდესაც ხედავს სხვა ბავშვები როგორ დარბიან და ცხოვრება უხარიათ. მეგობრებო, შეხედეთ ამ საბრალო ბავშვის ფეხებს. არ გვჯერა, რომ ეს საშინელი უბედურება რომელიმე თანამდებობის პირის გულს ოდესმე შესძრავს, მაგრამ ჩვენ თქვენი გვჯერა. ერთად უამრავი ადამიანი გადავარჩინეთ. ჩვენ შეგვიძლია და ჩვენი ვალია უფლის წინაშე ბედნიერება ვაჩუქოთ ამ ბავშვს. გოგონა სასწრაფოდ ესაჭიროება ტერფებზე ოპერაცია. ერთადერთი შანსი გვაქვს დავეხმაროთ, სანამ გვიანი არ არის. რა საშინელებაა, ის ხომ შეიძლება ხეიბრად დარჩეს. ექიმებმა ვიტამინები და კალციუმი დაუნიშნეს, მაგრამ მის საბრალო მშობლებს არც მკურნალობის, არც წამლების ყიდვის საშუალება არ გააჩნიათ. ოპერაციამდე ანა მარიას რამდენიმე თვის განმავლობაში სპეციალური ფეხსაცმელი უნდა ეცვას, შეკვეთით დამზადებული ორტეზები. მათი ღირებულება დაახლოებით 800 ლარია. ამ ხელა თანხა საიდან უნდა ჰქონდეთ? დედა ბავშვებს ვერ ტოვებს მარტოს და ამის გამო არ შეუძლია მუშაობა. მამის ხელფასი კი პამპერსებისა და საკვების საყიდლადაც კი არ კმარა. თქვენი თანადგომის გარეშე ანა მარია ბოლომდე ვერ გაივლის ამ გზას. დახმარების ხელი გაუწოდეთ ამ პატარა გოგოს. დაეხმარეთ სრულფასოვანი ცხოვრების შანსი რომ გქონდეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.